Echimi poniatri, Irina Kacarava, ce-i gadați în stumari, s-au grupt baușta, s-a cihmis probleme, da, zogadat, mogă să-l văd, trebuie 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 să-l văd, Ra probleme cu ațdebit, paușta, asaci, chmis, hriu, aserot, trebuie să am bietul. Mogă să am bit, pirul și Didi Madlo Baromomic, ce e ca de ce mașini? Ra ce e ba paușe, se sac mod seriozul, da este actualul tema, și mi-l ia ghitratrom. Paușe, și uprometi patologie, bida chmisurile, bagi nici ne bavitre didepși. Da, e saris, atarasa kidan, daba de bidan, atskin, ziritada daba de bidan, anomalie biaris, tanda olili, da, amis gamohteba, hmisurile bahol, șemdeku, ori, samic lidan, hmisurile badaka, ușirebulia, garemo paktoreb, tanisro baușebi, huirian, bersau broben, vera controleben, sakutar hmasta, hširat hteba traumireba, igra. A bagi, scola, amazalien, didim nișnolo, bagus, imitam rom bauși, principi, tel dres, atareps, scola și an bagi, da, uprunagaleb dros, sahši, ho, amitam picrob, da, principi, asecaris, mirebuliro, pedagogma, bagi, pedagogma, da, seve, scolis, pedagogma, zalien, didi roli, unai, tamașos, bauși, se grețote, bulu, hmis, ceamu, alibe, pașirat, omimitor, hširat, hteberu, bauși, bi. Tavi se chmitar sau broben situaze ageau reben, an zhapris gmireps, an ertmanec, da, amișe de gat hteba, kunte bitaci muloba, imitaro, ce ne-am făcut. Amișe de gat da, zi. Radkma, da, bunebriu, jaki și ei zleba. Ce era da, da, ai medie. Icit, ra, ziri, tada, rogurari, sicit, nu, ai statisticura, ra, baușta, asakši, ra, patologie, bi, ahiniș neba, otchmus, da, ati procenti, esaris, tramire, bizgan, arastori sau brizgan. Huirilizgan, emoțiizgan, da, garemo paktorebizgan, da, zianebuli hma, șeșupeba, kwanzebi, romelic absolut rotketul tuisebiania, ძალიან იშვიათად ხდება ადამიანის ეგრეთ წოდებული ადამიანის პაპილომა ვირუსი, რომელიც არის მორეციდივე დაავადება და რომელიც ითვლება მთელ მსოფლიოში სიმსივნის წინა პერიოდად და როდესაც ხორხის კიბო შეიძლება გამოიწვიოს ადამიანის პაპილომა ვირუსმა და ძალიან ხშირია ბავშვებში. Da, ყველაზე ცუდი არის ის, რომ მორეციდივია, სანამ ბავშვი არ გაიზრდება და რაღაც კონკრეტულ ასაკს არ მიაღწევს, მანამდე შეიძლება ხშირი ქირურგიული ჩარევა დაჭირდეს მას. Თუმცა თუ სწორად მოხდა ამის მართვა, აუცილებელი არ არის მალიგნიზაცია, ანუ გადაგვარება განიცადოს პაპილომა ვირუსმა. Da, ძალიან იშვიათ შემთხვევაში ხდება კარცინომა, ანუ ავთვისებიანი სიმსივნე ბავშვებში. Ხდება სამწუხაროდ, მაგრამ საბედნიერო ძალიან იშვიათობა აქვს. ხმაზე რამდენად შესამჩნევია, აი მაგალითად როდესაც რაღაც პროცესი მიმდინარეობს ორგანიზმში. Აი უпроსებში ხარ, როდესაც ხმა ჩაგვეხლიჩება ხოლმე, ხვდებით რომ აქ პრობლემა შეიძლება იოგების პრობლემა იყოს ან რაღაც. Აი ბავშვების შემთხვევაში რამდენად რთულია დიაგნოზის დასმა. Შესამჩნევი პრობლემები აქვთ მათ? Și să ne vedem problema, pirul rixi are sistemul hteba, hmistulile, barat, cum au des hmistulile, barat, sagangaș, barat, sagangaș, barat, sagangaș, barat, sagangaș, barat, sagangaș, barat, ასეთ საკმაოდ აღევლებული რო აი ჩემო ბავშვმა ხმა დაკარგა ან ხმისვლილება აღენიშნება ბავშვთა ასაკში ნორმალურად შეიძლება ჩაითვალოს ხმის დროებითი ცვლილება დროებითი ცვლილების ვადები განისაზღვრება ერთ კვირიდან ორ კვირამდე თუ ერთი კვირიდან ორ კვირამდე ბავშვს ხმას შეეცვალა ან სრულიად დაკარგა არ არის ეს საგანგაშო ნიშანი მით უმეტეს თუ მას ზედა სასუნთქი გზების მორეციდივე დაავადება აქვს მაგალითად cronicului tonzilitii, cronicului adenoiduri, ksovilis, hiperșeșupe, baigreț, odebuli, ai cronicului alergia, gamunadenian, gadanadenic, huiridan, astea ce-mi trebuie și principi și arțaris recomandirebuli, baigreț, odebuli, poniatres, laringoluctan, viziti, pediatr sa ce uzulia, este martiva, tunculalos, kiki, alagos. Este gheam, cațieba, stanan, virus, stanan, alergia, stan, ertat. Tu, ხმის problema, შეიქმნა და მერე alagda,
არანაირად არ წარმოადგენს ეს იმის ჩვენებას, რომ სიტყვაზე ჩვენ ჩვენ გაუკეთოთ ეგრეთ წოდებული ლარინგოსკოპიული კვლევა. Მაგრამ თუ ეს გაგრძელდა ორ კვირაზე მეტხანს, მაშინ აუცილებლად უნდა გაკეთდეს ხმოვანი იოგების ვიდეო ლარინგოსტრობოსკოპიული დათვალიერება, ანუ კამერით უნდა დათვალიერდეს. Რა თქმა უნდა, ეს ბავშვისთვის ხშირად არ არის სასიამოვნო, მაგრამ თუ მშობელი შეიძლება ითქვას ესე ფსიქოლოგიურად მოამზადებს ბავშვს და განაწყობს იმისკენ, რომ აი ეს არ არის მტკივნეული პროცედურა, ნუ არასასიამოვნოა, იმიტომ რომ ბავშვს აქვს პირი ღია, ჩვენ ესე კამერით უყურებთ, აბსოლუტურად მტკივნეული არ არის, უბრალოდ ბუნებრივია, ცოტა სტრესთან არის დაკავშირებული. Ai ასეთ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია დათვალიერდეს ხორხი, რომ გამოირიცხოს სიტყვაზე სხვა ის პათოლოგია, რომელმაც შეიძლება მომავალში ბავშვს შეუქმნას პრობლემა, ან შეიძლება საოპერაციო იყოს, არ არის აუცილებელი აქ ავთვისებიან სიმსივნეზე, როგორც გითხარით, არ არის საუბარი მხოლოდ. Შეიძლება კვანძები იყოს ხმოვანი იოგების, ან ცისტა, რომელიც ხშირ შემთხვევაში ტრავმირების განვითარდება და ძალიან იშვიათ შემთხვევაში პაპილომა. Uamravi problemuri variante, cum ar fi să rotați digiuții, țcali, tamaros, mohmareva, este în ramă din adaris. Bunebrivi, ai stamat, eviti factore, bi, țcals, nu tu, bavs, rogorski, tharit, ax, croniculi, tonzilit, ida, moreci, divet, elic, aci, samger, otrcer, MRT, bangina, mașin, bunebrivi, unda, movari, dot, țcals, nac, instunța, sul, vera, ugzala, tase, ho. Rad თქმა უნდა პასიური მწეველობა და ოჯახში მწეველი ადამიანები ეს პირდაპირ ტრაგიკულად მოქმედებს ბავშვზე და არა მარტო სახმოაპარაძე, არამედ სხვა ორგანოები ზოგადად. Ასევე აი ხმაურიანი მშობლები, რომლებიც ყვირიან. Ბუნებრივია ბავშვი ხმამაღლა საუბრობს და ბუნებრივია, როდესაც ჩვენ მოგმართავენ ასეთი პაციენტები, პირველ რიგში მშობლებს ვესაუბრები ხოლმე და ვუხსნი, რომ აი ბავშვი თქვენ ხართ მაგალითი ბავშვისთვის და თქვენ თუ დაბალი ტონით ისაუბრებ, ისიც მოგბაძავთ და ასე იქნება შესაბამისად პრევენცია მოხდება იმის, რომ რაღაცა დაზიანება განიცადოს ხმოვანმა იოგებმა. Ასევე ვარჯიშები, რასაც ჩვენ უნიშნავთ ხოლმე ბავშვებს, ბუნებრივია სამი წლის ბავშვი ვერ დადგება და მარტო ვერ გააკეთებს. Მშობელმა უნდა ითამაშოს ძალიან დიდი როლი, ამიტომ უნდა დაესწროს მშობელი აუცილებლად გაკვეთილებს, რომ შემდგომ სახლში აი სავარჯიშოების განხორციელებაში დაეხმაროს ბავშვს აუცილებლად. Გენეტიკა რამდენად არის საქმეში ჩართული? Გენეტიკა ყველაფერში ძალიან მნიშვნელოვანია, ბუნებრივია კავშირი პირდაპირ კავშირში არის, რა თქმა უნდა. Აუცილებლად შეიძლება რომ გადავიდეს. Აუცილებელი არ არის, აუცილებელი არ არის, მაგრამ დიდ ფაქტორს თამაშობს, რა თქმა უნდა, ყველაფერში. Საერთოდ აი პატარაობიდან ზოგჯერ არის ხოლმე, რომ პატარაა ბავშვი და რაღაცნაირი ჩახრეწილი ხმა აქვს. ბევრჯერ შეუმოწმებიათ ექიმთანაც მიუყვანეს, მაგრამ არანაირი პათოლოგია არ ქონია. Თავარია ხმა არ იყოს პათოლოგიური. Ხშირად ახო აი ეს არის, ვერ არჩევე ხოლმე პათოლოგიური პროცესი არის, თუ უბრალოდ ბავშვს ასეთი ხმის ტემბრი აქვს. Შეიძლება ბავშვს უბრალოდ ჰქონდეს დაბალი და ცოტა ხრინწიანი ხმის ტემბრი. Და საერთოდ არაფერი არ ჭირდება. Არანაირი პრობლემა არ ჰქონდეს, ხო? ამიტომ აი ამის დიფერენციაციას უკვე ჩვენ ვიწრო სპეციალისტები, ოტორინო ლარინგოლოგ ფონიატრები ვაკეთებთ ამის დიფერენციაციას და აი ცოტა მოზარდებზე თქვენ ვისაუბროთ, აი დაახლოებით ინდივიდუალურია რა თქმა უნდა ესეც, მაგრამ აი 14 წლიდან 18 წლის ჩათვლით, ან ცოტა კიდევ უფრო მეტი, როდესაც ხო, აი გარდაიცვალებული მუტაციის მღერიან ბავშვები აქვთ ნიჭი სიმღერის, ხშირად ხდება ისე, რომ პედაგოგები, ვოკალის პედაგოგები ასვენებენ, ასე რომ ვთქვათ, იმ 14 წლიდან 19 წლის ჩათვლით მოზარდებს, რომ აი ახლა არ იმღერო, თორემ ხმა აღარ გიქნება. აი ეს რამდენად არის, ასე რომ ვთქვათ, სწორი გადაწყვეტილება მომღერლების მომზადების პერიოდში? Diah მოგახსენებთ, ნუ ამას ქვია პუბერტატული პერიოდი, ეგრეთ წოდებული გარდატეხის პერიოდი, მუტაციის პერიოდი. Ასეთ დროს გარდატეხას განიცდის მოზარდი როგორც ვიზუალურად, ასევე შინაგანად, რა თქმა უნდა, ხო? განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მამაკაცებში ეს პროცესი, რატომ? Რა თქმა უნდა, გოგონას ხმაც განიცდის გარდატეხას და მამაკაცის, მაგრამ სახმოაპარატი თვითონ ხორხი ქალბატონებში, გოგონებში მკვეთრად არ იცვლება ზომაში, არ იზრდება ისე როგორც მამაკაცის. ეს არის აბსოლუტურად ფიზიოლოგიური პროცესი. Გოგონას ხმა დაბზება მხოლოდ ნახევარი ტონი და ხშირად იმდენად შეუმჩნეველია ეს, რომ პრობლემას საერთოდ არ წარმოადგენს, მაგრამ რაც შეეხება მამაკაცებს,
მათი ხმა საგრძნობლად იცვლება, 3-4 ტონი დაბლდება, ხორხი იზრდება, ხმოვანი იოგები სქელდება და ნენელა ბავშვის ხმა უახლოვდება მამაკაცის ხმას. რაც შეეხება ვოკალის პედაგოგებს და სიმღერას ზოგადად, ეს ადრე იყო რომ აჩერებდნენ ბავშვებს, მაგრამ ეხლა ასე არ არის, ეს მიდგომა აბსოლუტურად და მითი დაიმსხვრა. Არ ვაჩერებთ, მაგრამ მარტო პედაგოგმა არ უნდა მიიღოს ამის გადაწყვეტილება. Ეს უნდა მოხდეს აუცილებლად ფონიატრთან შეთანხმები. Თუ ბავშვს არ აღენიშნება რაიმე, შეიძლება ითქვას ესეთი პათოლოგიური ცვლილებები ხმასთან დაკავშირებით, არ ვაჩერებთ ბავშვს, იგი მღერის მხოლოდ, აუცილებელია მას შეურჩიოთ სწორი რეგისტრი, სწორი რეპერტუარი და უფრო მეტად რა თქმა უნდა, მისი ტონალობა და ძალიან მნიშვნელოვანია სუნთქვითი ვარჯიში. Სუნთქვაზე და დიაფრაგმაზე უნდა იყოს ძირითადად დაფუძნებული სიმღერა, შეიძლება ითქვას. Ანუ ეს უნდა მოხდეს ძალიან ბუნებრივად და არა დაწოლით, არა დატვირთვით. Მე პირადად ძალიან წინააღმდეგი ვარ ეს კონკურსებისაც ამასაკში, იმიტომ რომ აი ამ კონკურსების პერიოდში ხდება ხოლმე გადატვირთვა ხმის და შემდგომ უკვე ამას მოყავართ. Minte că tot ciurciuze. Ai ce nu uiți, trăm rogor, quirilis dros rogor, ci zabe, ba e si o gebi, dar rogor strah, sta ce mă lovas cu cuțnop, tai ciurciulis dros, ați gebi, dar zabe lovas cu cuțnop, hai mera, uite se o să ciurciule, ba e sume zabe, ba e la fel. Ai bașo, ma ți ții în hol, mă șire, tot ciurciuli, ca apare că ciurciuli, tamașe. Ai amar, am de ce izle, ba că zăva din ciurciul scule, scop, tau, stai, va scade, am de ce izle, ba amaneți cam uiți, eu sunt taziene, pentru ai bașo, roța hmauria, roța scola și bașo, ma ții în hol, mă ciubat ca de la pare că vedea ciurciuli. Ii, ghetah, mă bida, am izmize zic și rad pedagogic, te bah, mă ii ciurciul, nu mă mahsos, pira, mă ții în hol, საქართველოს პრაქტიკაშიც წამოვა ალბათ ნენელა ეს ტენდენცია და მე ყოველ შემთხვევაში ვცდილობ მაქსიმალურად რომ დავამკვიდრო პედაგოგებში, ანუ პედაგოგების დატრენინგება უნდა მოხდეს შეიძლება ითქვას, რომ მაქსიმალურად პრევენცია, იმიტომ ბაღიდან იწყება ეს პრობლემა, რა თქმა უნდა, ჩურჩული საუბარი ისევე არ არის სასურველი, როგორც ხმამაღლა და ყვირილი საუბარი, ისევე როგორც ხმის ფორსირება, აი სიტყვაზე ბავშვი აჯავრებს, ვიღაცა ზღაპრის გმირს, როგორც გითხარით. Ასე რომ როცა მუდმივად ხდება ეს ძალიან ცუდად აისახება ხმაზე, იმიტომ რომ კუნთები იძაბება და იჭიმება ისევე როგორც ყვირილის დროს. Და ერთი კითხვაც მექნება, ყველა ორგანო სჭირდება დასვენება, ხო, გადარესტარტება, ასე ვთქვათ. Აი თვალს მაგალითად მთელი დღე რო გახელილია, ჭირდება რომ ღამე დაიძინოს, დაისვენოს, ხო? Აი ხმას როგორი მოვლა ჭირდება? Რამდენი ხანი შეუძლია ჩვენს ალბათ ინდივიდუალური, ეს ზოგი საერთოდ არ ჩუმდება და ზოგი ცოტა საუბრობს, მაგრამ აი ზოგადად ხმა რა დოზით უნდა იყოს დატვირთული? მათთვის, ვისთვისაც ხმა და სახმო აპარატი არის პროფესიასთან კავშირში, ბატონო, ინსტრუმენტი, შეიძლება ითქვას ისევე როგორც ყველა ინსტრუმენტს სჭირდება ჩვენ ხმასაც დასვენება. მაგალითად მომღერალი, რომელიც ახლა 2 საათიან კონცერტს ატარებს, აუცილებლად უნდა დაისვენოს მინიმუმ 2-3 საათი, არ გულისხმობ ღამის დასვენებას, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია დატენიანება ჩვენი სახმო აპარატის, ანუ სითხის მიღება, წყლის მიღება დიდი რაოდენობით და ბუნებრივია სიგარეტისგან და იგივე ისეთი გარემოსგან, ჩამქრალი ქიმიკატებისგან, კი, რა თქმა უნდა, თავის დაცვა. Აი ერთგვარი შეჯამების სახით ზოგადი რჩევები რომ იცეთ მშობლებს, როგორ შეიძლება კონკრეტულ სიტუაციაში მოქცევა, როგორ უშველოთ და არ მივიყვანოთ რაღაც ფატალურ შედეგამდე ბავშვი. კი ბატონო, პირველ რიგში გამომდინარე იქიდან რომ როგორც ვახსენე მშობლები არიან შვილების მაგალითები და როგორც მშობლები იქცევენ ისე იქცევენ მათი შვილები და ყოველთვის როდესაც მშობელი ემოციურად უდგება რაღაცას ასევე ემოციურად უდგება მათი შვილი. Ამიტომ მშობლებიდან გამომდინარეობს ეს ყველაფერი. თვითონვე უნდა ისაუბროთ აი ესე წყნარად შვიდათ რომ შემდეგ ბავშვმაც ასე ისაუბროს. როგორც გითხარით, ორი კვირა დისფონია, ანუ ხმის ჩახლეჩვა არ წარმოადგენს პრობლემას, მაგრამ ეს ორ კვირაზე მეტხანს თუ გაგრძელდა და ამას დაემატა სიტყვაზე სუნთქვის გაძნელება, ყლაპვის გაძნელება, ბავშვი ვერ ჭამს ან ხმაურიანი სუნთქვა და ხველა, აი ესეთ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიმართონ ლარინგოლოგს, რათა გამოირიცხოს სიტყვაზე
ის სხვა პათოლოგია, რომელმაც შეიძლება პრობლემა შეუქმნას ბავშვის სახმოაპარატს. Არც ერთ მედიცინის დარგს არ მინდა, რომ რაღაც შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ პირადად ჩემ შემთხვევაში, როდესაც ხმაზე პრობლემა მქონდა, ძალიან დიდხანს ვიმკურნალე ლარინგოლოგთან უშედეგოდ და ბოლოს მე თვითონ აღმოვაჩინე, არავინ არ მითხრა, რომ თურმე ეს ფონიატრი არსებობდა და ბოლოს მე თვითონ აღმოვაჩინე, მე თვითონ მივედი და მოვაგვარე. Რამდენად მნიშვნელოვანია ცოდნა ზოგადად ფონიატრის შესახებ, იმიტომ რომ შეიძლება მთელი წლის განმავლობაში ბავშვს ვაყლაპოთ რაღაც ყელის ტკივილის წამლები ლარინგოლოგის გამოწერილი და თურმე ბავშვს ჰქონდეს აბსოლუტურად სხვა პრობლემა, რომლის მოგვარებაც ფონიატრი შეუძლია და არა ლარინგოლოგს. Ფონიატრი იგივე ლარინგოლოგია, ან ოტორინო ლარინგოლოგიის ვიწრო სპეციალიზაცია, რომელიც კონკრეტულად ხორღზე და ხმაზე არის ორიენტირებული და ეს როგორც ვიწრო დარგია, ასევე არის ძალიან ფართო და ბევრის მომცველი, ანუ ბევრი ფაქტორი არის, რაც უნდა გავითვალისწინოთ. ამიტომ, რა თქმა უნდა, დროული გადამისამართება და დროული მიმართვიანობა იმ სპეციალისტთან, რომელიც კონკრეტულად იმაზე არის ორიენტირებული, ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა თქვენთვის. მაყურებელს შევახსენებ, ექიმი ფონიატრი ირინა კაცარავა იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ვისაუბრეთ ბავშვებში ხმის პრობლემებზე.